მოგესალმებით სტუდიარე და პალიტრატივი გთავაზობთ მორიგ დისკუსიას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კრიმინოგენურ ვითარებაზე. ფაქტები, რომელიც ბოლო კვირების განმავლობაში საზოგადოებისთვის გახდა ცნობილი, გახდა იმის საფუძველიც, რომ დაწყებულიყო ჩვენს საზოგადოებაში დისკუსია იმაზე, თუ ამდენად მოჭარბებულია, გახშირებულია უკვე ესეთი დანაშაულები და რომ კრიმინოგენულმა დონემ აიწია და არის ძალიან რთული ვითარება. ამას პარალელურად მოყვა სპეციალური საპოლიციო ღონისძიებები, რომელსაც ცალკე მოყვა საზოგადოების რეაქციებიც, ასევე განსხვავებული მიდგომებით ზოგს მოწონს ეს საკონტროლო ღონისძიებები, ზოგს მიაჩნია, რომ ეს გადაჭარბებულია. Სწორედ ამაზე გვინდა, რომ ვისაუბროთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრებთან. Როგორია, როგორი ტიპის შეფასება შეიძლება აი ამ პროცესებს გაუკეთოთ და ერთი მხრივ რამდენად მოსალოდნელია ესეთი პროცესები ქვეყანაში და მეორე რამდენად შეიძლება მისი პრევენცია ან აღკვეთა. Სამწუხაროდ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ჩვენ გადაცემაში არ მონაწილეობს, მათ პრინციპულად ეს უარი ამ დისკუსიაში მონაწილეობაზე. Რაც ალბათ დანაკლისი იქნება ჩვენი დისკუსიისთვის, წარმოგიდგენთ ნაზი ჯანეზაშვილს, იურის თამარ ჯიქიას, ფაქტმეტრის ანალიტიკოს, ზურაბ ტატანაშვილს, სოციალური მუშაობის მაგისტრს და თამარ ხიდაშვილს, იურის, რომლებიც სწორედ იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. Ალბათ თქვენს დაგაგდება დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის პოზიციაც. Მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც ვეცადოთ იმის ანალიზ, თუ რეალურად რასთან გვაქვს საქმე. Ალბათ თქვენ გთხოვთ პირველად, აი მუდმივად მიდის იმაზე კამათი მსჯელობა, რომ იყო კრიმინოგენული ვითარება მოწესრიგებული და კონტროლქვეშ და უცბად ძალიან გაიზარდა რიცხვი დანაშაულების და რა თქმა უნდა ეს პოლიტიკურ კონტექსში გადადის შემდგომ და ოპოზიცია უპირისპირდება მთავრობას და ეუბნება, რომ ეს თქვენი ბრალია, თქვენი მუშაობის უნიათობის ბრალია. Როგორ შეიძლება, რომ ეს შეეფასოს? სტატისტიკა დღეს არ აქვს. Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო პერიოდში გავრცელებული ინფორმაცია ბუნებრივად იძლევა იმის საფუძველს, რომ აუცილებელია ჩატარდეს სამ საკითხებზე კვლევები. ვინაიდან მართლა ძალიან ზედაპირული იქნება გარკვეული შეფასებებით, რომ გავაკეთოთ ამასთან დაკავშირებით, თუ რა ვითარება არის ზოგადად კრიმინოგენური თვალსაზრისით. Საინტერესო არის მართლაც, როგორი დანაშაულები იყო ადრე, მაგალითად, და ეხლა რა ტენდენციებს აქვს ადგილი, ვინ ჩადის ამ დანაშაულს, ნასამართლები პირები, ამნისტი ებულები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და საერთოდ რეციდივთან გვაქვს საქმე თუ არა და სხვა. ასეთი ტიპის კვლევა ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ და ალბათ შესაბამისი სპეციალისტები, რომლებიც მუშაობენ ან დარგში გამოხატავენ სურვილს, რომ გააკეთონ ასეთი კვლევები, ვინაიდან ან თუნდაც სახელმწიფომ აიღოს თავის პასუხისგებლობაზე, იმიტომ რომ მართლაც მნიშვნელოვანია საზოგადოებას ჰქონდეს სრულყოფილი ინფორმაცია, მხოლოდ გარკვეული მედია საშუალებებით გავრცელებული ინფორმაცია მაინც ვფიქრობ, რომ სრულ სურათს არ იძლევა და ფრაგმენტ მენტული ხასიათის იქნება ბუნებრივია თავისთავად. ამიტომ ყველაფერი ეს არის კვლევის საგანი და ძალიან ძნელი არის, რომ მართლაც შეფასება გავაკეთოთ ამ ეტაპისთვის. მაგრამ მაინც ზოგადი თვალსაზრისით ვფიქრობ, რომ ის რა ინფორმაციაც ვრცელდება ზოგადად საზოგადოებას, რა წუხილიც აქვს ამასთან დაკავშირებით, მართლაც ყურადსაღები არის და ვფიქრობ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამასთან დაკავშირებით სერიოზული ღონისძიებები უნდა გაატაროს. სერიოზულ ღონისძიებებში ბუნებრივი არ გულისხმობ ეგრეთ წოდებულ რეიდებს, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში ხდება. ამას ჭირდება ძალიან სისტემური მიდგომა და ერთგვარი ემოციური დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ, რომ ერთ დღეს მიიღეს გადაწყვეტილება სახელმწიფო უწყებებში, შინაგან საქმეთა სამინისტროში ამ შემთხვევაში და მეორე დღიდან თქვა დაიწყოს გარკვეული სხვადასხვა ტიპის ასეთი აქტივობები რეიდების ფორმატში, ასე ვთქვათ. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის სიღრმისეული მიდგომა და ნამდვილად არ ემსახურება იმ მიზანს, რომ სერიოზულად ჰქონდეს მიდგომა სახელმწიფოს, რომ გარკვეული პრევენცია მოახდინოს დანაშაულის. დანაშაულის პრევენცია არის ძალიან ფართო თემა და მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს რაც ბუნებრივი ამას ვერ განახორციელებს. აი, როდესაც საუბრობ დანაშაულის პრევენციაზე, ნუ დანაშაულის ფაქტები არის, მაგრამ რამდენად მართებულია საკითხის ასე დასმა, რომ აი კრიმინოგენული ვითარება გამძაფრდა.
Tu ce vim și eu, timp să-ți răsitura informația, ți-mi goți o deba, medidan, da s-o gata, adam e nebiscan, romle, bistava, da gata, mi-scor, ne pune privie, șans, ștava, ți-l vom meți, mi-ci debar, mu s-a putut obiscan, da s-a gata, da s-a gata, da s-a gata, mu imedat, da neșa ulma. Ma gram, kide vrtuia la hunișnarum, esaris, culevi s-a gani, mu ne privie, da upromete informația cu ciurdeba, si nam dule și rahteba. Asetic, culevi, pi, ara, rișer, ce robite, statistica, bi, rasa, cine gasa, cu tasa, ministru, cu tavazops, ce am tu s-a lingșit, bundovani, ariste, carcole, ce obstă, kit, hoi, sa, ce tu rogor dar de bază, te-ai statistică, bine, rogor agrobe informații. Comandant Tamar, când rogor și e pasăbdit, ai am vitare bază, rogor, ismieț o de bază, azoga doi bază, rog, mai medii de gaurțele bului, espactebi, bociarbe bului, pactebi, da, așa ulisa, am cu lubis, da, ce risda se șemdec. Ramdena ce izdeba, izdeude s-a pus jos, stau cu un susrum, Kaiser, da, criminogenului Garemo, da, izdeba criminogenului Garemo, cu aia ne-aș fi, upro, ca usat zlisi gahta, dar așa izdeba, ga, că tot am și-am trăit și-am tavor. Mă găsesc la mebicuiet, mi vesel la mebicuiet, când sunt mai urebel, dar le-am didimat loba, mă cu avis twist, dar le-am didimat loba, kit hoist twist. Asta e ce nișnera, toată s-a întâmplat cu Aglia și negasa cu tesa ministru Staromat Geneli, imitorul Mati. Mati mi-a mutat de boli obiectul informației din care șeful a perimet na gleba trasat cu tweet, ce anim hrdani kneba, pet na gleba speculație. Talien sam suharu arum, ce anar gox gamartuli statistica, rad cum am dat și negasa cu tesa ministru guatului statistica, smagam ca nescal perio, ce mă uismet, talien beuri critica, ramdenet și aizleba, vende tam statistica asta, ca veți ani ramdenim internet, caros mi-a mutat de boli informația, sunt seriozul, harveze, vedeți, tomile bai, o armă ce nile. Amitom merat kmaunda, obiectul, se tocat, kicebule bebze, dacă ar nobit, talien gamici. De băut cu a rom danașaului caizarda tu argaizarda. Anu amist cum a ce mi-am credea nașașe uzile belia imitor mi armax obiecturi monatse mi biro melit momcem da amist mi s-a putut. Argaizarda mi-u credea o damize danașaului are. Danașaului are ske. Danașaului are. Danașaului covel tuisico. Tumca me piradat ce mi s-a cumera bine gaum de elem ce baș tabaj de leba. Rom danașaului adresi om, zgauzi te vezi danașaului ți om, agam amist tau baze, s-a zugat de obicei informații armoiți de voda. Mă va șeț care bis comisiei este euri, șeț care bis comisia și ce mă dumi va de coacus sa șuale baru gaveți not, sa cmis masaleps, da, ce am pus tau da perioada ti om o lodneli. Rom turme sa cartoloși în imperiu, ci hte boda, dalian pe obligat ce robam, cu leloba da se șemtec. Da, macioris, sa cum au și mazerțu nebeli pacte. Tumca am istau baze, ce ne-ar vițodit, ce am cu conda, dați u lobista, u saftu obisca. Am trei probleme are și surom, es informație bi, rați hteba, am pacte pentru dacă aș fi informație bi, upro intensivura da upro hshira. Ara me amashi veu kheda o problema. Spirikit me vpikobrom sazogadoeba samis taobaze informatsia unda kondes. Unda kondes realuri informatsia imis taobaze tu ram dgomareoba aris am tvalsazrisit kveqanashi. Anu imashi ro media guatsdes informatsias tavis tavat tsudi araperi ar aris. Spirikit informirobilobis done tavis droze ro am aseti magali qopiliqo albat uketesi ikneboda. Tumca imis tkma minda rom კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ობიექტურია მტკიცებულებების გარეშე მიჭირს თვალსახად იმის თქმა, დანაშაულის რაოდენობა იკლო თუ გაიზარდა. Და ამაში ჩვენ უნდა გვეხმარებოდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც დღეს არ გამოცხადა და თავისთავად მათი არ გამოცხადებაც რაღაცნაირი პასუხი არის. Ალბათ ერთ-ერთი მთავარი თემა, როდესაც ამ სტატისტიკაზე ვსაუბრობთ, ბატონ ზურაბ, არის ის, რომ რამდენად დაცულია საზოგადოება, რამდენად გრძნობს დაცულად საზოგადოება თავს ასეთ ვითარებაში, იმიტომ რომ თუ მუდმივად ინტენსიურად ისმის ასეთი ინფორმაციები მედიიდან, სხვადასხვა სოციალური ქსელებიდან, ბუნებრივია ვიღაცას ძალიან ფართო ნაწილი ჩვენი საზოგადოებისა უჩდება დაუცველობის განცდა. Მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Რა თქმა უნდა, ეს ძალიან ისეთი რთული და კომპლექსური თემა არის. Ეს დამოკიდებულება, რასაც შედეგად გვაძლევს ეს ინფორმაციები, არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შედეგი, რაც შეიძლება ამას კონდეს. Თავშოთ, არ ვიცი ახლა ზოგი ამას არ ქმევს რაღაცა თავრობის საწინააღმდეგო კამპანიას, ზოგი ამას ობიექტურ ინფორმაციას არ ქმევს, არა აქვს მნიშვნელობა რა იქნება. Მთავარი ამ ყველაფერში არის ის, რომ
საზოგადოება არ დარჩეს დაუშვათ დაუცველობის შეგრძნება და იმის საჭიროება და იმის შეგრძნება არ გაუჩნდეს ისევ, რომ თავის თავი თვითონ უნდა დაიცვას. Ამას საკმაოდ სერიოზული ნეგატიური შედეგები მოყვება. Თავდაცვის აუცილებლობას ალბათ მოყვება ისე თუნდაც ან იარაღის შეძენა ან სხვა რაიმე სისტემებთან დაკავშირება, თუნდაც იგივე ქურდულ სისტემის აღორძინება და იქ რაღაც ალტერნატიულ სისტემად მოაზრება ამ სამართლიანობის ძიების, თუ დაუშვათ ეს შეგრძნება არ ექნა მოსახლეობას, რომ სახელმწიფო და კანონი იცავს მათ და არა პირიქით დაუშვათ რაც რასაც ეს ყბადაღებული დაუშვათ რეიდების თემა აღვივებს, ის რომ რეიდები შემთხვევაში თუ პოლიციური კორდონები თუ რაც ნებავთის დავარქვათ, ეს ძალიან ართულებს სიტუაციას. Ამ სიტუაციაში ეს ადამიანები, პოლიცია, პატრული თუ ვინც არიან ხოლმე განლაგებული ძალოვანი სტრუქტურები, ესენ ჩანან როგორც დამსჯელი რაზმები და არა დაუშვათ დამცველი. Ai ეს იმიჯი მათი არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ეს თუ დაუშვათ გადავიდა დამსჯელ ღონისძიებაში, ამას საკმაოდ ცუდი და ნეგატიური შედეგები ექნება. Და ვის შეიძლება დასაჯონ მათ? Მოსახლეობას არ უნდა გაუჩნდეს შეგრძნება იმისი, რომ მოსახლეობას, აი ჩვეულებრივ კანონმორჩილ მოსახლეობას სჯის ეს პოლიციური კორდონები. Რაც რისი მესიჯებიც პრინციპში ისმის ახლა. Ის რომ აი ლუდის გამო ვიღაცა დაზარალდა დაუშვათ იქ წაიყვანეს და ასე შემდეგ, თუმცა მე ითქვა რომ იქ ეჭვი იყო ასე ვთქვათ მოპარულ ალკოჰოლზე და ამის გამო დაიწყეს ამის შემთხვევის დევნა. Იგივე ის რაც დაუშვათ დოლიძის ქუჩაზე მოხდა ხო სამოქალაქო დასასმელში ჩაცმულმა რომ გააჩერეს მოზარდები თუ 17 და 18 წლის იყო რამდენადაც მახსოვს ხო? Აი ეს შემთხვევები საკმაოდ ნეგატიურ იმიჯს ქმნის პატრულის ნეგატიურ იმიჯს. Აუცილებლად ამ საკითხებზე ჩვენ კიდევ ვისაუბროთ, როგორი ამდენად ეფექტური უნდა იყოს მთავრობა და როგორ უნდა იმოქმედოს. მანამდე მინდა ქაბატონ თამარს ვკითხო. Თქვენი ორგანიზაცია სწორედაც აი ამ ფაქტების კონსტატაციას უფრო მეტად ახდენთ და სწორედ ამით ცდილობთ რომ საზოგადოებას მიეწოდოთ ინფორმაციები, რამდენად არის ადეკვატური ის ფაქტები რაც ხდება იმ განწყობებთან, რომელიც ერთი მხრივ საზოგადოებას უჩნდება და მეორე მხრივ მთავრობას. Რას ამბობს ეს ფაქტები? Ჩვენი ორგანიზაცია და კონკრეტულად პროექტი ფაქტმეტრი ამოწმებს პოლიტიკოსთა განცხადების სიზუსტეს. Ერთ-ერთი განცხადება, რომელიც კრიმინოგენულ ვითარებასთან დაკავშირებით შემოწმეთ, ეს იყო ქალბატონი ეკაბესელიას განცხადება, რომელიც ამბობდა იმას, რომ ამნისტიის შემდეგ კრიმინალი შემცირდა. Განცხადების შემოწმება დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში იყო სრულიად შეუძლებელი, გამომდინარე იქიდან, რომ 2013 წელს გამოქვეყნებული სტატისტიკა არ გვაძლევდა ამ უმწურავ ინფორმაციას. Გვაძლევდა დაჯამებულ რიცხვს, რომელიც არაფრის მომცემი იყო იმ ადამიანისთვის, რომელიც აკეთებდა დეტალურ კვლევას საკითხთან დაკავშირებით. 2014 წელს უკვე, 2014 წლის მაისიდან სამინისტრო დეტალურად აქვეყნებს სტატისტიკას, თუმცა ამ სტატისტიკასთან დაკავშირებითაც გვაქვს შეკითხვები. გამომდინარე იქიდან, რომ ეს სტატისტიკა არ ემთხვევა წინა წლებში გამოქვეყნებულ სტატისტიკებს. სამინისტროს უნდა დაემთხვეს? Უნდა დაემთხვეს. დეტალურად შემიძლია აღიხსნათ 2014 წელს გამოქვეყნებული სტატისტიკა შედარების მიზნით ამ სტატისტიკას მოყავს 2013 წლის რიცხვებიც. 2013 წლის რიცხვები, რომელიც ამ სტატისტიკაშია მოყვანილი, არ ემთხვევა 2013 წელს გამოქვეყნებულ რიცხვებს. Არის ორი ვარიანტი. სტატისტიკა, რომელიც 2013 წელს გამოქვეყნდა, ან უნდა ყოფილიყო მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაცია, ან უნდა ყოფილიყო ყველა საგამოძიებო წყებიდან მიღებული ინფორმაცია. Რაც წელს გამოქვეყნდა, არის მხოლოდ და მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაცია. Თუ წინა წელსაც გამოქვეყნებული იყო მხოლოდ ČSS-ის მონაცემები, ეს რიცხვები უნდა იყოს იდენტური. Თუ არ იყო შესოსის მონაცემები, წინა რიცხვი უნდა აღემატებოდეს შესოსის, რადგან ის უნდა მოიცავდეს ყველა საგამოძიებო უწყებას. Რეალურად წინა წელს გამოქვეყნებული რიცხვი არის ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე წელს გამოქვეყნებული რიცხვი. Ეს აჩენს გარკვეულ შეკითხვებს. Არ ვიცით სტატისტიკა, რომელიც 2013 წლის განმავლობაში ქვეყნდებოდა, რა ტიპის სტატისტიკა იყო, რა ტიპის მონაცემებს ითვლიდა.
იყო ეს პროცესი ყველა საგამოძიებო ორგანო, იყო ძველი მეთოდოლოგია, ახალი მეთოდოლოგია, არის ძალიან ბევრი კითხვა სტატისტიკასთან დაკავშირებით. Ასევე არის კითხვები თავად სამინისტროს მიმართ, მათ კომუნიკაციასთანაც გვაქვს პრობლემები. Ჩვენ სამი წერილი გავაგზავნეთ ჩინაგან საქმეთა სამინისტროში და შემდეგ უკვე არაერთი ზეპირი კავშირი ჰქონდა მათთან, იმასთან დაკავშირებით, რომ მათ მოეწოდებინათ ჩვენთვის დეტალური ინფორმაცია. Თუმცა ყველა კავშირი სამინისტროსთან თავდება იმით, რომ ჩვენ ვერ ვიღებთ ამომწურავ ინფორმაციას. დღემდე ჩვენი ორგანიზაცია ცდილობს შეხვდეს ბატონ ლევან იზორიას და დაუსვას კითხვები. ჩვენთვის ძალიან ხელსაყრელი იქნებოდა დღეს აქ რომ ყოფილიყო შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმოადგენელი და დაგვესვა ის კითხვები, რომელიც გვაქვს სტატისტიკებთან დაკავშირებით. Ის ფაქტი, რომ სამინისტრო არ გვესაუბრება ამ თემაზე, კიდევ უფრო მეტ შეკითხვას აჩენს, გარდა იმისა, რომ ეს რიცხვები არ ემთხვევა ერთმანეთს. Ფიქრობ, რომ სამინისტრო უნდა იყოს უფრო გახსნილი. Საქართველოს რეფორმების ასოციაციამ მოიწვია შინაგან საქმეთა მინისტრი და სამინისტროს სხვა წარმომადგენლები იმისთვის, რომ გამართოთ დისკუსია ამ თემაზე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ თემაზე შედგეს დისკუსია, ვისაუბროთ, მივიღოთ პასუხები და გავარკვიოთ, რა ხდება ქვეყანაში, ობიექტური ინფორმაცია მივიღოთ. Დიდი მადლობა ახლა ჩვენს გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდგომ ვისაუბრებთ იმის თაობაზე, თუ როგორ შეიძლება აი ამ ვითარებიდან გამოსვლა, რა უნდა გააკეთოს მთავრობამ, რა უნდა გააკეთოს პოლიტიკურმა კლასმა და რა უნდა გააკეთოს საზოგადოებამ. დაგველოდეთ სტუდია რედა პალიტრატივი, ცოტა ხანში კვლავ განაგრძობს დისკუსიას. Altaflora, unikaluri elektrolyti saprangetidan, ukve sakartvelos aptiakebshi. Igavit janmrteli da izrunet tkveni ojakhis tsavrebze. Altaflora's migeba shegizliat ekimis danishnovlebis garashets. LED televizori kartuli menyuti 259 larat, orsiniani smartfoni 175 larat, elektronikas magazia takselshi, tkveni bedniyeri ojakhisatvis. To giqvart tsekva, simghera. Surt gamochdet scenaze da rats mtavaria otsnebobt teleekranze mokhvedraze mashin chaetsere enki benki satelevizio skola studis akhlo chgupebshi sadats miigebia 3-dan 16 tsamde bavshvebi ak sheistavleba tsekva simghera utskhoena metqveleba da satelevizio unarebi damatebiti informatsiistvis mogmartet televiziashi an dagvikavshirdit 2 57 92 20. Ჩვენ ერთად ავართ ახლა, ჩვენ ერთი კონსულული წევრები ვართ. Ну, в შემთხვევაში უბრალოდ არჩევანი არ გაქვს. Ასე რომ ხდება. Дали ჩაგება, ვიცი? Ჩვენ ხოლმე დაბერი ვერ დავა. Картоუს, картоლი არ ვარ. გამოცეთ დასაცილები რა მოხდა? Ну, типа просто ძილობა უნდა მისალოდ. Вот შენ ადამიანს უყურებ, უყურებ როგორც მსხვერპლ. ვის ხელში დადის, ყველა უსმენო. არის ესეთი ხალხი რა, იმიტომ არსებობს რა, ცუდი ადამიანი, კარგი ადამიანი, კარგი გაზრდილი, არა კარგი გაზრდილი. ეს ერთგვარი გამოხატული ბოროტება, გულგრილობა. ადამიანს რა ცოდვიანი ბუნება. ყველანაირად. ჩვენ ასე ვთქვათ, რაღაც კულტურული კონტექსტი ეს პრობლემი არის. დიდი მადლობა. კაცია ადამიანი. ყოველთვის ხშაბაც 22 საათსა და 30 წუთზე. 7. ეს არის ორი მხარე რა, სიკეთე და ბოროტება. ეს მე არ მიქნა. სონდერსეტივა. კიდევ ხუთი მკვლელობა იქნება. ჭრელია ჩემ. თუ ფერი? არა, ფერი. ფერი? და გავიწყო შენ ისე გაერთე. უნაცდება გონება. მეგონა რომ უდანაშაულო ხალხს კლავდი. არის. როდემდე უნდა გაუმართლოს? ძალიან მაგარი სცენა.
მე მეძებ არ მინდა ვიყო გენერალის შური შური ჩემი მომაკვდინებელი ცოდვა სიმართლე თუ გინდა მე არ მე ლუპა ყოველ ხუთშაბათს 21 საათსა და 45 წუთზე გიორგი მეგრელიშვილთან ერთად წარმატებული ბიზნეს ისტორიები ადამიანები რომლებმაც სამყარო შეცვალეს ბრენდები რომლებიც დღეს ისტორიად იქცნენ დიდი ბიზნესი რადიო პალიტრასა და პალიტრა TV-ს ეთერში ყოველ ორშაბათსა და ოთხშაბათს 15 საათსა და 10 წუთზე გიორგი კალანდაძესთან ერთად ჩემი არც ერთი გადადგმული ნაბიჯი მე არ ვნანობ საკანონმდებლო კუთხით რა ხდება მითვე გადაიხადა ამ თავრობამ შევი ორი ძროხის გული ბარო დაიბი ჯერ როგორ შეიძლება ადამიანმა იპოვოს შინაგანი თავისუფლება მაშინაც როცა ყველაფერი ებრძვის ამას ეს ყველა დიდი ხელოვანის თვისებაა რა მეორეთ ძალიან კარგად მოვიდის სტალინის სახლის. შეიძლება რა ასთან სხვადასხვაობა იყოს. ეს უკვე მუსიკა აღარ არის. მსგავსი არ შეიძლება. მადლობთ ყველას ვინც ჩვენთან ერთად იყო. სტუმრად მარიკა დარჩიასთან. შაბათს და კვირას 20 საათზე. ბიზნეს სიახლეები, ტენდენციები ეკონომიკაში, რჩევები რომლებიც დაგეხმარებათ პირადი ფინანსების განკარგვაში. ყოველ სამუშაო დღეს 13 საათსა და 10 წუთზე. გადაცემა საქმე. კითხვები, რომლებიც თქვენ გიჩნდება. თემები, რომლებზეც საზოგადოებაში საუბრობთ. მოვლენები, რომლებიც ჩვენ სიგურს და ჩვენ თქვენთვის ვაჯანებთ ყოველ სამშაბათს. დაკოტე ყოველ სამუშაო დღეს 14 საათსა და 10 წუთზე ყოველ სამშაბათს 4 შაბათს 5 შაბათს და კიდევ პარასკევს უყურეთ და უსმინეთ პროვოკატორს დანარჩენი 3 დღე კი შეგიძლიათ სამშაბათის მოლოდინში გაატაროთ კარგი ხელისუფლება არასდროს ჩვენ ახალგაზრდებს ვიცით. არა მექანიკური პორტოხალი. Ну იქნები პორტოხალი. მით უფრო მართული. მექანიკური. წავიკითხოთ ციგნები და ნაკლები საფრთხე იქნება იმისა, რომ ვინმეს ნებაზე დასაკოკ პორტოხლად იქცე. ჩვენ ძალიან უცნაური. დაკუთხით. ჩვენ უკდავ ციგნებზე და გმირებზე ვსაუბრობთ. გიხდება ბეთჰოვენზე და მისი მეცხრე სიმფონიამას აღაფრთოვანებს. პორტოხალს კი არ ვარჩევ და წითელი პროფესორი კი არ ამბავს აქ. საწინააღმდეგო საჩივარს რა ქვია ქართულად? აი აქ წერალს უნდა და ეთქვა, თვითონ წერალმა ვერთქვა, რაც უნდა და ეთქვა, ისე რა თქვა, როგორც უნდა ეთქვა. ძალიან მომწონს. ყოველ ხუთშაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. არა მექანიკური პორტოხალი. ადამიანებს ვეძებ. ჩვენ გატყობილებთ თავს კომპრომისის გარეშე. ლაპარაკობთ თავისუფლად, ლაპარაკობთ ყველაფერზე. კარგი, იყოს ასე. ჩვენ ერთად ვართ ყოველდღე და ჩვენ მუშაობთ თქვენთვის. მე ვთამაშობ თქვენთან ერთად. კარგი ხელისუფლება არ არსებობს.
ბიზნესი მეგობრებთან ერთად დაიწყო. უთხარით ჩვენს მსმენელს. თავარი თქვენი აზრია. რადიო პალიტრა. თქვენი სანდო თანამგზავრი. FM 103.9. რადიო პალიტრა. შენი სანდო თანამგზავრი. ჩვენ გვყავთ განაგზობთ დისკუსიას კრიმინოგენულ ვითარებაზე ვსაუბრობთ. აი ეს ვითარება რაც ახლა შეიქმნა არის უფრო მეტად პოლიტიკური დაპირისპირების თემა, ხო? აი მაგალითად ნაციონალური მოძრაობა საუბრობს იმაზე, რომ აი ჩვენ დროს არ იყო დანაშაული და ახლა გაიზარდა ქართული ოცნება ეუბნება რომ თქვენ დროსაც იყო დანაშაული და ახლა დიდა დარგაზდილა და უბრალოდ თქვენ პედალირებთ. აი სულ მუდმივად აი ასეთი ტიპის პინგ-პონგი მიდის ბოლო დღეებში ქართული მედიითაც და ამ დროს რეალურად არის ეს ფაქტები რომელიც საზოგადოებას საკმაოდ ზაბავს. რა შეიძლება იყოს აი ამ ყველაფრის გამომწვევი? აი ესეთი ძაფრი კრიმინოგენული ვითარების და როგორ შეიძლება რომ მართლა რეალურად ვიფიქროთ აქედან გამოსავალს. თუ არის გამოსავლის რაღაცა მექანიზმები. ეს თავისთავად ის რომ ეს პოლიტიკური დაპირისპირების თემა არის, აქ ბუნებრივია არაფერი გასაკვირი არ არის. ოპოზიცია იმისთვის არსებობს რომ ხელისუფლებას მიუთითოს ნაკლოვანებებზე და ამ თემით ისარგებლოს და საზოგადოების მხარდაჭერა მოიპოვოს. ანუ ეს ჩემთვის რა თქმა უნდა არანაირი კითხვის ნიშნებს არ ბადებს, თუმცა მეორე მხრივ რა თქმა უნდა ეს მორალური კითხვები არის როდესაც ეს ისმის ნაციონალური მოძრაობის ხედან, როდესაც ისინი ამბობენ, რომ ჩვენს დროს არანაირი დანაშაული არ იყო, აქაც რა თქმა უნდა მე თავიდანვე ვთქვი, რომ ჩვენ არ გვაქვს უსტი ინფორმაცია და არ ვიცით იმ ტიპის დანაშაული და იმ რაოდენობით ხდებოდა თუ არა, როგორც დღეს ხდება, თუ დღეს უბრალოდ მედია უფრო თავისუფალია და უფრო მეტად გვაწვდის ინფორმაციას. ანუ ეს სხვა საკითხები არის. რითი არის ეს ყველაფერი გამოწვეული? ერთი, მედიის მეტი გახსნილობით, ისინი შეიძლება ვთქვათ, რომ არ არიან ცენზურის ქვეშ და უფრო თავისუფლად წყვეტენ რა ტიპის ინფორმაცია მოაწოდონ საზოგადოებას. მეორე ისევე ჰიპოთეზა რომ და დანაშაული მართლაც გაიზარდა და ამის შესახებ ჩვენ ყოველდღე გვატყობინებენ რა შეიძლება იყოს თუ დაუშვებთ რომ დანაშაული მართლა გაიზარდა სხვა წლებთან შედარებით რა შეიძლება იყოს ამის გამომწვევი მიზეზები აქაც ჩვენ გვჭირდება ზუსტი ანალიზი იმის არის თუ არა ეს ყველაფერი გამოწვეული იმით რომ მოხდა მასშტაბური ამნისტია და გამოვიდა ძალიან ბევრი ადამიანი ციხეებიდან ისე რომ სახელმწიფო სამწუხაროდ არაფერი არ შეუთავაზებია და იმისთვის რომ ამ ადამიანების რეალურად რესოციალიზაცია მომხდარიყო. გვესმის რომ ეს იყო საზოგადოების დაკვეთა, ყველანი ვაპელირებდით იმაზე რომ შეუძლებელია ასეთ პატარა ქვეყანაში ყავდეს 24000 პატიმარი, მაგრამ მეორეს მხრივ შეიძლება იმაზეც ჰქონდეს პრეტენზია რომ ხელისუფლება მიჩქარა, როდესაც ამ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილება მიიღო და ის ცოტა უფრო მომზადებული უნდა შეხვედროდა ამ ყველაფერს. მაგრამ რა თქმა უნდა, ამაზე მსჯელობა აუცილებელია იმ პირობებში, როდესაც ზუსტად გვეცოდინება, ვინ ჩადის ამ დანაშაულს. ამ დანაშაულს ჩადიან ის ადამიანები, რომლებიც ამნისტირებულები იყვნენ და ციხიდან გამოვიდნენ, თუ ამ დანაშაულს ჩადიან სხვები. ანუ აი ამის თაობაზე, ამის ანალიზი, ზუსტი ანალიზი ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს, ხო? ნაზით საუბრობდა ამაზე. საზოგადოებას ამის თაობაზე ჭირდება ინფორმაცია, რომ ჩვენ შემდეგ შევძლოთ სიტუაციის უფრო ზუსტად შეფასება ყოველგვარი ჰიპოთეზების და ვარაუდების გარეშე. პრობლემა რო არსებობს, ხა, იმის გარეშე წინა 9 წლის განმავლობაში ხდებოდა თუ არა ეს როგორზე გადავდოთ. პრობლემა არსებობს, ამას ყველა ვხედავთ, ხო? ეს უკვე ძალიან თვალნათელია, ჩვენს გარშემო ოჯახებს შეეხო და აუცილებელია ამის თაობაზე რაღაცის გაკეთება. ჩემთვის არადამაკმაყოფილებელია ხელისუფლების პასუხი, განსაკუთრებით შინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხი, პრემიერ-მინისტრის პასუხი, რომ ყველაფერი კარგად არის, რომ სიტუაცია კონტროლდება და ისინი ამით შემოიფარგლებიან და შემოგთავაზეს ეს ძალიან სპონტანური, ეგრეთ წოდებული რეიდები, რომელიც შეიძლება ერთის მხრივ ვთქვათ, რომ რაღაც მიზანს ემსახურება, მაგრამ მეორის მხრივ ვხედავთ, რომ გაუაზრებელია, სპონტანური არის და უკვე რაღაც გადაცდომებიც მოყვა. ბევრმა ამ გადაცდომებზე ისაუბრა, რომელიც დაზარალდა ამ რეიდების შედეგად, ეგრეთ წოდებული რეიდების შედეგად, ვიღაცებმა ალბათ არ ისაუბრეს. ასე რომ პირველადი შეფასება, რომ თქვა ამ ეგრეთ წოდებულ რეიდებთან დაკავშირებით, ფიქრობ, რომ ეს არასაკმარისი არის. რა შეიძლება იყოს გამოსავალი? გამოსავალი
Akat sa armaks, radkma unda ძალიან ძნელი არის, akat გადამჭრელი პასუხის მიცემა, რომ და რეცეპტის გამოწერა, რომ აი ეს უნდა გაკეთდეს და ყველაფერი კარგად იქნება. Შეიძლება ვილაპარაკოთ სისხლის სამართლის პოლიტიკის ისევ გამკაცრებაზე. Რა თქმა უნდა, არ ვსაუბრობ ნულოვან პოლიტიკაზე, ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკაზე, რომელსაც ყველა ვებრძოდით, მაგრამ შეიძლება გარკვეულწილად აქ რაღაც მიდგომები გადაიხედოს. Თუმცა ალბათ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, თუ რას ვუშვებით იმ ადამიანებს, რომლებიც საშელახსრულების დაწესებულებებს ტოვებენ, ვუქმნით თუ არა მათ პირობებს, ვაძლევთ თუ არა საშუალებას, რომ რეალურად მოხდეს მათი საზოგადოებაში დაბრუნება, სრულფასოვან წევრებად, თუ უბრალოდ მათ ბედის ანაბარავ ტოვებთ, რომლებიც მოწყვლადი არიან, რომლებიც სხვა არაფერი დარჩენიათ, თუ არა განმეორებით ჩაიდინონ. Ეს ერთ-ერთი რისკ ფაქტორია. Ასე ცახოთ თქვენ საუბრობდით ხალხთან თამარ და ჩვენმა კოლეგამ სწორედ ამ საკითხზე მოამზადა სიუჟეტი თუ რა ტიპის რესოციალიზაციისა და რეინტეგრაციის პროექტები ხორციელდება დღეს ქვეყანაში მშავრდებული მოქალაქეებისათვის რომლებმაც უნდა დატოვონ საპატიმრო დაწესებულება და დაუბრუნდნენ საზოგადოებას. Ბოლო ერთი თვის განმავლობაში საქართველოში 10-ზე მეტი მკვლელობის შემთხვევა გახმაურდა. მკვლელებს შორის არიან ყოფილი პატიმრებიც. 2012 წლის ბოლოს მასობრივი ამნისტიის წინ იუსტიციის სამინისტროში დანაშაულის პრევენციის ცენტრი შეიქმნა. ცენტრი ყოფილ პატიმრებთან და მათი ოჯახის წევრებთან მუშაობს. Ჩვენი რეაბილიტაციის პროცესი ძირითადად სამი ეტაპისგან შედგება. ეს არის ფსიქიკური და ფიზიკური პრობლემების მოგვარება. Profesiuli გადამზადება, ან სოციალური უნარების განვითარება და დასაქმებაში ხელშეწყობა. Დანაშაულის პრევენციის ცენტრის ოფისები საქართველოს სხვადასხვა რეგიონში აქვს. ამ დროისთვის ცენტრის მომსახურებით 630 ადამიანმა ისარგებლა. Და თუ ნებას მომცემთ აქვე ცხელი ხაზის ნომერს ვიტყვი, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის 2-155-155 და რა ვიცი, ხო, ყველა ყოფილ პატიმარს მათი ოჯახის წევრებს რომ დაგვიკავშირდნენ მოგმართონ 24 საათის განმავლობაში მოქმედებს ეს ცხელი ხაზი და მოემსახურებით როგორც თბილისში ასევე როგორც გითხარით იმ რეგიონალურ ოფისებში გორი, ქუთაისი, ბათუმი ზუგდიდით. Სასჯელახსრულების და პრობაციის სამინისტროში აცხადებენ, რომ მსჯავრდებულის რეაბილიტაცია სასჯელახსრულების დაწესებულებაშივე იწყება და მოიცავს ფსიქოსოციალურ პროგრამებში ჩართულობას, დასაქმებას, ალტერნატიული პროფესიის შეძენასა და მცირე ბიზნესის მართვისთვის საჭირო უნარჩვევების გამომუშავებას. Საჯელახსრულების დეპარტამენტმა შემოიტანა ახალი მიდგომა, ეს არის საჯელის ინდივიდუალური დაგეგმა. Ამ მიდგომის ფარგლებში თითოეული ინდივიდი შეფასდება თავისი რისკის და საჭიროების შეფასებით და გაიწერება მისი გეგმა, რაში უნდა მიიღოს მონაწილეობა, რისი უნარები უფრო მეტად გააჩნია, რა უნდა განვითარდეს იმისთვის, რომ შემდგომი ეტაპი უკვე გასვლის მერე რესოციალიზაციის ეტაპი იყოს მაქსიმალურად მიღწეული. Საჯელახსრულების დეპარტამენტისა და დანაშაულის პრევენციის ცენტრის გარდა კიდევ ერთი რგოლი, რომელიც პატიმრების რესოციალიზაციაში არის ჩართული, პრობაციის სააგენტოა. Პრობაციის ეროვნულ სააგენტოში სარეაბილიტაციო პროგრამების სამართველო 2014 წლის იანვარში შეიქმნა და მისი ფუნქციაა ხელი შეუწყოს პირობითი მსჯავრდებულების რეაბილიტაცია რესოციალიზაციას. პრობაციის ეროვნული სააგენტოს პროგრამების ნაწილი ნებაყოფლობითია, ნაწილი კი სავალდებულო. Სამართლოს ბაზაზე დაქირავებული არიან სოციალური მუშაკები და ფსიქოლოგები, 33 სოციალური მუშაკი, 11 ფსიქოლოგი. ეს კადრები გადანაწილებულები არიან მთელ საქართველოში და მთელ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში პრობაციის სააგენტოს ბიუროების ბაზაზე ფუნქციონირებენ. Სამთავრობო უწყებებთან ერთად პატიმრების რესოციალიზაციაზე მუშაობენ არასამთავრობო ორგანიზაციები. თანადგომა ერთ-ერთი ასეთი ორგანიზაციაა. პროექტი უფრო მიზნად ისახავს სხვადასხვა სამედიცინო სერვისების მიწოდებას პატიმრებისთვის და აგრეთვე სხვა იმ დაახმარებების აღმოჩენას, რაც მათ ესაჭიროება. Თანადგომა პროგრამას ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებს. პატიმრების და ყოფილი პატიმრების რესოციალიზაციას სულ ევროკავშირის 8 მიმდინარე პროგრამა ემსახურება. ევროკავშირის წარმომადგენლობა სახელმწიფო სტრუქტურებთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობს.
Am imartulebit Eurocavșima Urietas Samets, Osgamo, 1 milion euro, dar am program Sparglepši, da, finanțar am denime proiecte, am lebit Rogost, Filiši, Aseve, Regionepši, Mușau, Mesore, da, am imartule. Organizația Țihii საერთაშორისო რეფორმა ყველა ზემოთ ჩამოთვლილ პროგრამას სწავლობს. კვლევამ რამდენიმე ძირითადი პრობლემა აღმოაჩინა. ესენია პროგრამებში ჩართული კვალიფიციური კადრების ნაკლებობა, რესურსების არასწორი განაწილება და ინფრასტრუქტურის მოუწესრიგებლობა. Საჭირო უფრო მეტი რესურსების მობილიზება, როგორც საბიუჯეტო, ასევე უფრო კონკრეტული სტრატეგიის ჩამოყალიბება, რომელიც გარკვეული მცდელობა არის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს სტრატეგია, რომელიც შეიმუშავეს თუნდაც ზანაშაულის პრევენციის ცენტრის მიერ, აქ ძალიან ბევრი ბუნდოვანება, მისასალმებელია, რომ მსგავსი ამ იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ კონკრეტული ინდიკატორები, თუ როგორ უნდა გაიზომოს, წარმატება არის ბევრი ბუნდოვანი და ფაქტობრივად რა შედეგზე არის ორიენტირებული, მე მაგალითად ამ სტრატეგიიდან ვერ გამოვიტანე დასკვნა. Კვლევის მიხედვით მთლიანი პატიმრების მხოლოდ 4-5% აქვს საგანმანათლებლო სარეაბილიტაციო პროგრამებზე ხელმისაწვდომობა, ხოლო პრობაციის აგენტოში 2.7%. პატიმრებისა და ყოფილი პატიმრების სარეაბილიტაციო პროექტებში ჩართულობა მათ სურვილზეა დამოკიდებული. Როგორც სასჯელ აღსრულების სამინისტროსა და დანაშაულის პრევენციის ცენტრში ამბობენ, ისინი ცდილობენ, რომ პროგრამები მაქსიმალურად მიმზიდველი გახადონ. Adopt, ca putem nazi, când am mecnebeșit, când ai trecut saubari analize, ai trecut saubari cu leve pe zemere, ca putem intra mai discam o gehmaură, ra ari sa cu leve tres, odaze ar se vide, da, meriam cu leve șede, gebma ra unda mucces, ra sui cu leve. Pirul Rikši, Gamasolta Nagavšrebit, Radgam Saubrot, Piradat Čemihedo, Mesta Nagavšrebit, Aris, Schoda Skokot, Hitmi Marturi. Ertertertertip, Unebrivio, Olazem Mušnulovani, Prevenci, Stolas, Zrsit, Talindi, Dirolija, Kesreši, Negazakveta, Saministros. Princip Šeša, Izlabajit, Kotro, Olazem Tavari, Funkcija, Koja naši, Prevenci, Stolas, Akši, Negazakveta, Saministros. Mevi Surob, Diro, Mat, Zalien, Moklehanši, Tunda, Samsi, Čumis, Sponzor, Zaisin, Utkot, Gargo, Gamuco, Zargebulo, Bendakatacim, Šargebulo, Bendakatacim, Šargebulo, რომ ძალიან მალე ამის აპასუხოთ მოხდეს ის რომ წარმოადგინოთ ძალიან კონკრეტული სტრატეგია რომელიც არ იქნება მხოლოდ სახელმწიფოს ხედვა შეჯერებული სხვადასხვა სპეციალისტებთან რომლებსაც აქვს სპეციალური განათლება მასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ რთული თემა და სამწუხაროდ საქართველოში არ ის რასაც დღეს აკეთებენ და უშოთ ეგრეთ წოდებული სპეციალური ოპერაციების სახით რეიდების სახით ეს არის პრევენცია ჩემი აზრით ეს პრევენციის ძალიან ძალიან პატარა კომპონენტია კონკრეტულ ფაქტებზე მიმართული პრევენცია და იყოს მასშტაბური ღონისძიებების გამტარებელი პროგრამა ასე ვთქვათ, რომლის დროსაც სახელმწიფოს ექნება ძალიან სისტემური მიდგომა. აქ ძალიან ბევრი საკითხი შეიძლება იყოს, თუნდაც ავიღოთ, რა ვიცი, მედიის საშუალებით შეიძლება დაიწყოს ეს და სხვადასხვა პროგრამები მომზადდეს გადაცემები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი კომპონენტი შეიძლება და აქტიობა განხორციელდეს ამაში. ამას სჭირდება ბუნებრივია დაგეგმა, შესაბამისი რესურსი და ბუნებრივია სახელმწიფოს მხრიდან ნება და მზაობა, რომ ეს გააკეთოს. მეორე მხრივ, ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია ბუნებრივია აკისრის სასჯელ აღსრულების სისტემას. Minaida, ჩვენ ხშირად საუბრობთ ბოლო დროს სასოგადოებაში მუდმივად საუბრობენ იმაზე, რომ შესაძლებელია ეს დანაშაულის მატება გამოიწვია იმან, რომ ამნისტირებულები ადამიანები გამოვიდნენ გარეთ და შემდეგ ეს ადამიანები ჩადიან კვლავ დანაშაულს, ვინაიდან არიან გაბოროტებულები, ვთქვათ იგივე სხვადასხვა მიზეზის გამო, ხო? ამიტომ ძალიან დიდი როლი ბუნებრივია ამ ყველაფერში აკისრია სასჯელ აღსრულების სისტემას. თუმცა ამის სტატისტიკაც არ არის საჯარო, ხო? გარდა 1-2 შენიშნისა, რომელიც მე მაგალითად მომისმენია ერთ-ერთ სატელევიზიო ეთერში კალოდონი ეკაბესელიასგან, რომ ძალიან ცირია იმ ადამიანთა ამნისტირებულ ადამიანთა რიცხვი, რომელიც ისევ შეგრუნდა საპატიმროს დაწესებულებაში. ეს არის ალბათ საგანი იმის, რომ ანალიზი გაკეთდეს და ინფორმაცია გქონდეს, ნელი არის ბუნებრივი ამის გაკეთება, მაგრამ ამ ეტაპისთვის მე შემიძლია ერთი რამ ისთქმა, რომ გარკვეული რაღაცა ინფორმაციები გვაქვს გამოთხოვილი, ასე ვთქვათ, საშელ აღსრულების დაწესებულებებისგან და თამამად შემიძლია ის თქმა, რომ სარეაბილიტაციო ღონისძიებები, პროგრამები ისეთი, რომელიც ინტეგრაცია შეუწყობს შემდეგ უკვე პატიმრების ხელსაზოგადოებაში, არის ძალიან ფრაგმენტული ხასიათის. უმეტესწილად ასეთი ღონისძიებები ტარდება და ხორციელდება ასეთი პროგრამები სამოქალაქო სექტორის მხრიდან, სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების მხრიდან. თავად უშუალოდ საშუალო აღსრულების სისტემას აქვს ძალიან მწირი პროგრამების, რომლებიც უმეტესობა შეჩერებული არის ახლა მე როგორც მახსოვს, რომლებიც ემსახურება სწორედ იმას, რომ პატიმრები დაუბრუნდეს საზოგადოებას, საკმაოდ სრულფასოვანი არ იყვნენ ისინი გაბოროტებული, თავი იგრძნონ საკმაოდ დამკვიდრებულად, როდესაც საზოგადოებაში დაბრუნდებიან და ასე შემდეგ. ამიტომ მართლაც ძალიან
ძალიან მნიშვნელოვანი როლი აკისრეს საშოლასრულების სისტემას და მე იმედი მაქვს რომ ახლა მომავალში ისინი ამაზე სისტემურად დაიწყებენ მსჯელობას. ციხის საერთაშორისო რეფორმა ამაზე ჩაატარა კვლევა. ჩვენ ამის პრეზენტაცია მალე გვექნება და ვფიქრობ რომ საკმაოდ როული და საინტერესო იქნება, ვინაიდან გვაქვს კვლევა მრავალმხრივ ჩატარებული. ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის გამოკვლეული ინფორმაცია უშუალოდ საშოლასრულების სისტემისგან. სარეაბილიტაციო ღონისძიებები ბუნებრივია საკმარისი არ არის და თუნდაც რეჟიმი დღის განრიგი როგორც ხარობს პატიმარი როგორ ატარებს ის დროს საშოლასრულების დაწესებულებაში ესეც ბუნებრივია უნდა იყოს საკმაოდ ისეთი ფორმით და ათი თავისუფალი დრო იყოს ისე გამოყენებული რომ ისინი საზოგადოებაში თავისუფლად დაბრუნდნენ და თავს არგზნობდნენ გარიყულად. ძალიან ბევრი კომპონენტი არის ხოლო ვთქვათ გარკვეული სწავლების პროგრამები ვთქვათ არასწულმებში ძალიან პოპულარულია ხეზე კვეთის სწავლება და ასე შემდეგ. ეს ბუნებრივი არ არის საკმარისი აქ ძალიან კომბინირებული მიდგომაა საჭირო და ამაზე კონკრეტულ რეკომენდაციებს ჩვენ აუცილებლად წარმოვადგენთ. მაგრამ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის უშუალოდ საშოლასრულების დაწესებულებების როლი ამაში. ვინაიდან ხშირად საუბრობთ ჩვენ ასამართლო პირებზე ამ ტრებულ ადამიანებზე და ასე შემდეგ. გარეთ ბუნებრივია შენაგასაკვირდა სამინისტროს თავის ფუნქცია აკისრია, მაგრამ საშოლასრულების სისტემამ უნდა გამოუშვას გარეთ ისეთი ადამიანები, რომლებსაც აქვთ იმის მზაობა, რომ საზოგადოებას დაუბრუნდნენ როგორც სრულფასოვანი წევრები და მათ ჰქონდეთ ამის შესაძლებლობები. ეს ერთი ასპექტია და უშუალოდ რომ როგორ მოხდება რესოციალიზაცია შემდგომ მჟავრდებული ყოფილი მჟავრდებულების, მაგრამ და რამდენად არიან ისინი მზადრო შემდეგ ჩაერთონ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. თავად საზოგადოება როგორ ხდება ამათ? ესეც ხომ არ არის ერთ-ერთი მთავარი ასპექტი იმისა, რომ სწორედაც ეს გაუცხოება გრძელდება? რა თქმა უნდა, დისკრიმინაციის თემა ნამდვილად არ არის უცხო ამ ჯგუფისთვის. ის რომ დაუშვათ პირი არის ნასამართლები, მათი იმიჯი საზოგადოებაში ის რომ განმეორდება და უშოთ მათი ეს მოლოდინი აქვს ხოლმე როგორც წესი საზოგადოებას და მათ ვერ ხედავენ როგორც და უშოთ სრულფასოვან წევრებს, საზოგადოების წევრებს. ამ თემას კიდე ხელს უწყობს ის მომენტი, რომ განმეორებითი დანაშაული ხდება, მისი მედიით აფიშირება ხდება და არ ხდება და უშოთ წარმატებული შემთხვევების გამოვლენა და ამაზე საუბარი. მე ნამდვილად არ ვიცი ესეთი დაუშვათ ესეთ кейსებად რო ვისაუბრო მსგავსი შემთხვევები რომ რაღაცა წარმატებული შემთხვევები არსებობდა თუმცა ნამდვილად შემიძლია ვთქვა რომ ალბათ ესეთი кейსები არსებობს ეხა პირადი მაგალითებიდან გამომდინარე ამას ნამდვილად ვერ ვისაუბრებ ალბათ საზოგადოების დამოკიდებულება უნდა შეიცვალოს ამ მიმართულებითაც და სისტემამ უნდა შეუწყოს ხელი. რაზეც ნაზი საუბრობდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ სოცმუშაკების ჩართვა და უშუალოდ იგივე ფსიქოლოგების ჩართვა და ეს ჰოლისტიკური მიდგომა, მთლიანი მიდგომა, ერთიანი ამ პრობლემის მიმართ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის რომ ადამიანი უნდა დაუბრუნდეს საზოგადოებას და ამისთვის სრულფასოვან წევრად და ამისთვის ხდება და უშუალოდ იზოლირებას რა თქმა უნდა ერთ-ერთი მიზეზი აქვს რომ საზოგადოებას და უშუალოდ საზოგადოებას გახდეს უსაფრთხო და მათ კონდეთ დაცულობის შეგრძნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ იმ ადამიანის უფლებების უგულებელყოფაც არ შეიძლება ნამდვილად. იგივე ადამიანის უფლებებიდან გამომდინარე, ხო? საშელახსრულების და ასევე პრევენციის ალბათ უფრო საშელახსრულების ერთ-ერთი მიზანი უნდა იყოს სწორედ ის, რომ ადამიანი დაუბრუნდეს სრულფასოვან საზოგადოებას, სრულფასოვან წევრად. ამისთვის არის ძალიან ბევრი რაღაცა საჭირო. ის რაზეც ნაზი საუბრობდა, რომ რაღაცა ფრაგმენტული შემთხვევები და ფრაგმენტულად მუშაობენ ადამიანის რესოციალიზაციაზე და რეაბილიტაციაზე. ეს ნამდვილად არ არის საკმარისი და ის რომ რაღაცა ჯგუფს, როგორც ჯგუფს ისე უდგებიან და უშოთ და ყველას უნდა კონდეს რატომღაც ინტერესი რომ იგივე ხეზე კვეთა ისწავლოს, ესე რა თქმა უნდა არ არის. ყველა ადამიანი ინდივიდია და ინდივიდუალური ინტერესებიდან გამომდინარე და ინდივიდუალური მიდგომა სოციალურ სამუშაოში არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი. სხვანაირად ადამიანის ესე დაინტერესება, მოტივირება ის რომ საზოგადოებას დაუბრუნდეს სრულფასოვან წევრად და არ დაუბრუნდეს იმ თავის და უშო ძველ ასე ვთქვათ ადაპტაციის მექანიზმებს როგორი ცხოვრო საზოგადოებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ინდივიდუალური მიდგომა, თავისი ინდივიდუალური და უშო ინტერესებიდან გამომდინარე, მოტივაციებიდან გამომდინარე და ასე შემდეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი.
მეორე მომენტი კიდე, რასაც მინდა ასევე ყურადღება მივაქციოთ, არის ისევ სახელმწიფოს და მთავრობის მხრიდან მიდგომას მინდა დაუბრუნდე. ჩემის აზრით ძალიან ცუდ სიტუაციაში აყენებს საზოგადოებას ის, რომ დაუშვათ ყველა კრიტიკული მოსაზრების ასოცირება ხდება რაღაცა მარგინალიზებულ ჯგუფთან. ამ შემთხვევაში ვსაუბრობ ნაციონალურ პარტიასთან, ხო, ნაციონალურ მოძრაობასთან. ნებისმიერი კრიტიკული აზროვნების და კრიტიკული მოსაზრების გამოთქმა რატომღაც უცბად ასოცირდება ხოლმე ნაციონალურ მოძრაობასთან და რატომღაც ეგრევე რაღაცა იარლიხს გაწებებენ, რომ ეს არის რაღაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ხარდამჭერი. აბსოლუტურად, აბსოლუტურად. ძალიან ხშირად შემხვედრია ესეთი მოსაზრება და შეფასება, რაც ძალიან ცუდ სიტუაციაში აყენებს თვითონ მართველ ძალასაც, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ თუ კრიტიკული მოსაზრება არ მოისმინე, გეზღუდება განვითარების და წინსვლის საშუალება. ჩემთვის მაგალითად ესე არის ნებისმიერ პროფესიაში, რასაც არ უნდა ვაკეთებდე. თუ დაუშვათ კონფორმისტებთან მაქვს საქმე და მუდმივად ესეთი რაღაცა ყოველთვის რაღაც ყველა ჩემი ქმედების მოწონებასთან გვაქვს საქმე, იქ რაღაცა პრობლემაა. თუ კრიტიკული მოსაზრება არის მის, ადამიანი ვერ ვითარდება. ეს არის როგორც ან შინაგანად უნდა კონდეს საკუთარი თავის კრიტიკის მომენტი, მაგრამ რაღაცა სიტუაციაში ამას კარგავს. თქვენ ახლა აი ამ მსჯელობით მიანიშნებთ იმაზე, რომ თავრობა თავისი პოლიტიკის თვითკმაყოფილებაში გადავარდა და დაუშვათ ხელში შერჩა აი ეს რეალური ვითარება, რომლის ანალიზსაც აღარ აკეთებს. მე ცოტა მოვერიდებოდი ასეთ ხმამაღალ სიტყვებს, თუმცა შინაარსობრივად ალბათ სიმართლესთან ეს უფრო არის ახლოს. დღევანდელი განცხადება თუნდაც ბატონი ჭიკაიძის მიმანიშნებს იმაზე, რომ აბსოლუტურად არაფრის გაკეთება არ იგეგმება იმ თვალსაზრისით, რომ შეიძლება იგეგმება და უბრალოდ რაღაც თავდაცვის მექანიზმები აქვს ჩართული ასეთი, რომ არა რეალურად ისე არ არის საქმე, როგორც თქვენ ამბობთ, ხო? ან როგორც საზოგადოებაში მოსაზრება მოსირებს. ეს საკმაოდ ცუდი მესეჯი არის საზოგადოებისთვის. ეს არის მესეჯი ის, რომ დაუშვათ შენ თუ კრიტიკულად უდგები საკითხს და რაღაცა კრიტიკულ მოსაზრებებს გამოთქვამ, შენ ხარ მარტივად ვიტყვი ქვეყნის მტერი, რაც რა თქმა უნდა ესე არ არის. და კიდევ ამბობ, აი კრიტიკული მოსაზრებები და კრიტიკული შეფასებები საკმაოდ მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ ქვეყანა წინ წავიდეს. იმეზურას დავეთანხმებოდი ამაში აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეს საზოგადოებაში ეს განწყობა არსებობს, ეს ღრმა შეშფოთება არსებობს და გამოდიან ძალიან მაღალი თანამდებობის პირები და ნაციონალურ მოძრაობას ესაუბრებიან და ამბობენ, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის მიერ, ვთქვათ, აწეული თემაა. მაშინ, როდესაც ძალიან მარტივი არის საზოგადოების განწყობის შემჩნევა, რომ ეს თემა საზოგადოებას ანაღლებს, საზოგადოებიდან მოდის, ნაციონალური მოძრაობა, როგორც ყველა ოპოზიციური პარტია, რა თქმა უნდა, სარგებლობს ამით, თავის ასარგებლოდ და ხელისუფლების საკრიტიკოდ იყენებს. თუმცა ამ შემთხვევაში ხელისუფლების პასუხი, მთავრობის პასუხი, მე ვფიქრობ, რომ არაადეკვატური არის. თქვენი ხედვით, ბატონ თამარ, რა გამოსავალი შეიძლება აი აქ კონდეს თავობას? პირველ რიგში ჩემი აზრით უნდა შეჯები, რომელიც თავრობის მიერ იგზავნება საზოგადოებას. რასაც ახლა საუბრობდა ბატონი ჯორა. რაზეც ვსაუბრობდით, გამოდის საქართველოს პრემიერ-მინისტრი და მოსახლეობას ეუბნება, რომ კრიმინალი ხდება ყველგან. და ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. ეს არის ერთგვარი მესიჯი პოტენციური კრიმინალისტვის საქართველოს პრემიერ-მინისტრისგან. ეს არის ძალიან ცუდი მოწოდება საზოგადოებების მიმართ. პრობლემა არის ისიც, რომ სამინისტრო არ აღიარებს იმას, რომ მას აქვს პრობლემა. გამოდის საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი და ამბობს, რომ კრიმინალი არის შესანიშნავ მდგომარეობაში, როცა ხალხი გრძნობს, რომ ეს ასე არ არის. თუნდაც ის ფაქტი, არ აქვს მნიშვნელობა, კრიმინალი გაიზარდა თუ შემცირდა. თუნდაც ის ფაქტი, რომ საზოგადოება თავს გრძნობს დაუცველად, რომ საზოგადოებას აქვს შიში, რომ კრიმინალმა გაიზარდა. მხოლოდ ეს ფაქტიც არის საკმარისი იმისთვის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს დამოუკიდებლობა შეიცვალოს. დასანენი ასევე ცალკეული პარლამენტარების დამოკიდებულებაც, მაგალითად, ხალბატონი ეკაბესელი არჩევანში
Cilis mă amabur gândxade băs arțeleb da ჩვენი organizației მიმართ, guadane șaulab da trulși, mașin roța ჩვენი ჩვენმა organizației am da amtkica, roma arț miugărzobeli, da muugidebeli, da ჩვენი კლუბები არის დაყნობილი მხოლოდ ფაქტებზე. Თასანანია მათი ასეთი დამოკიდებულება, პარადოქსია ასევე ქვეყანაში ისიც რომ ხდება საერთოდ დავა იმ თემაზე გაიზარდა თუ შემცირდა კრიმინალი. როცა უნდა არსებობდეს ოფიციალური სტატისტიკა, რომელშიც HIV არ უნდა შეჰქონდეს არავის. ის ფაქტი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკაში ვინმეს შეაქვს HIV, უკვე არის შინაგან საქმეთა სამინისტროს და ხელისუფლების პრობლემა. და ამ პრობლემას უნდა გაუმკლავდნენ სხვა მესიჯებით, არა იმ მესიჯებით პირველ რიგში, რომელსაც ისინი საზოგადოებას უგზავნიან. და რა შეიძლება დღეს იყოს ყველაზე ოპტიმალური მესიჯი, რომელიც საზოგადოებას უნდა შესთავაზოს მთავრობა? Albat, pirul rikši, razita se rom sau brodim, e picrop, kam sava, e sari zalim bišlovani, pirul rikši manu da i tanam šobu samu kalak so zagadoje basta, rad kmam da je tanam šobu bar gulis mops kargo prezentacija vsta formalu rihasiatis gonis zeves, gulis mops realu tanam šobu bas, matu da moji sminan realu roce zagadoje bis uhili probleme bi, da zagmod gultana hlo su da mi idanu sa zagadoje bis probleme tunda cisrom ne bi smjeli čuangani albat kargo zila tu sartho bis kanstis kutrit kargo uli da kolebe bi cesatko čegopna. Hoamidom, zalim მნიშვნელოვანი არის, რომ მათ საზოგადოებასთან თანამშრომლობა და ამის შემდეგ დაგეგმონ შესაბამისი პროგრამები, შესაბამისი სტრატეგია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასეთი ფრაგმენტული მიდგომით, რომელიც შეიმჩნევა ამ ეტაპისთვის, მე ვფიქრობ, რომ გამოსავალს ნამდვილად ვერ მოძებნით და ამით გარკვეული შედეგები არ გვექნება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სისტემურად მიუდგნენ ამ საკითხს. ბუნებრივი ეს არის რთული, არ იქნება ადვილი, შეიძლება დასჭირდეს ფართო მიდგომები და დრო, ბუნებრივია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს გამოსავალი შეიძლება იყოს და ამიტომ მნიშვნელოვანია თანამშრომლობა სამოქალაქო საზოგადოებასთან და ერთობლივად გარკვეული გეგმების განხორციელება. და სხვა მესიჯები თუ გაქვთ? Არა, პრინციპში ვეთანხმები ნაზის პირველ რიგში პრობლემის აღიარება მთავრობის მხრიდან, ამაში საარაფერი სამარცხვინო არ არის და არაპირიქით ზირაქლემის პოზიციის დაკავება, რომ ყველაფერი კარგად არის და სამინისტრო არაჩვეულებრივად მუშაობს, პირველი პრობლემის აღიარება და მეორე დაინტერესებულ მხარეებთან ერთად ამ პრობლემიდან გამოსავლის ძიება ერთობლივად ჩართულობით. რა თქმა უნდა, ჩვენ ერთი გადაცემის განმავლობაში ყველა პასუხს ამ კითხვებზე ვერ გავცემდით, მიტომ ეს ძალიან დასანანია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა დღეს თავი შეიკავეს ამ დისკუსიაში მონაწილეობისგან. ბოლო ხანებში ვაკვირდები, რომ სხვა გადაცემებშიც ისინი თავს იკავებენ და არ იღებენ მონაწილეობას. ალბათ, სწორედ ასეთი დისკუსიები არის პირველი პირობა იმისა, რომ პრობლემა სწორად დაინახოს მთავრობამ და შემდგომ ამ პრობლემის მოგვარებას დაიწყოს იმისათვის, რომ უსაფრთხო გარემო შეიქმნას ჩვენი საზოგადოებისათვის. დიდი მადლობა თამარ ხიდაშელს, ზურაბ დატანაშვილს, თამარ ჭიქიასა და ნაზი ჩანაზაშვილს, რომ ისინი მონაწილეობდნენ ჩვენს გადაცემაში და დღეს საუბრობდით კრიმინოგენულ ვითარებაზე და იმ პრობლემებზე, თუ იმ პრობლემებზე, რაც დგას უსაფრთხო ცხოვრებისა, ცხოვრების წინაშე და რამდენად შეუძლია ჩვენ საზოგადოებას და ჩვენს ხელისუფლებას ერთდროულად და სინქრონულად აი ამ პრობლემების მოგვარება. დღეს ამით გემშვიდობები და როგორც წინა გადაცემაშიც გითხარით, მომავალშიც ტრადიციულად ყველა ჩვენი დისკუსიის ბოლოს შემოგთავაზებთ ქრონიკას ევროინტეგრაციის საკითხებისა. ეს არის პროექტი, რომელსაც სტუდია რე ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით ახორციელებს და მას პირობითად ჩვენ ასე დავარქვით ევროინტეგრაციის ქრონიკა. Მე ამით გემშვიდობებით, მომავალ დისკუსიამდე ნახვამდის.